მინდა გითხრათ, რატომ არის რთული და რატომ არის ჯერ ძალიან მნიშვნელოვანი, დავიწყოთ იქედან, ემოციების კონტროლი. საინვესტიციო ბიზნესში ემოციების კონტროლი არის, აი, მნიშვნელოვანესი. ბევრი ფიქრობს, რომ თქვა, ეს დათვლა არ შეუძლია. კი, მესმის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ღირებულების დადგენა თუ არ შეგიძლია, ანალიზი არ შეგიძლია და რაღაც შენი შთაბეჭდილების შექმნა არ შეგიძლია და ისტორიის შექმნა არ შეგიძლია კონკრეტულ კომპანიაზე, ხო, რა შეიძლება მოხდეს, როგორ უნდა მოხდეს. ეს, რა თქმა უნდა, უკვე ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მინუსია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რასაც ძალიან ბევრი ბაზრის მონაწილე ვერ აკეთებს და უჭირთ. ეს არის ფსიქოლოგიური მომენტი, როდესაც კონკრეტული აქციის ფასი მაღლა მიდის, ანუ ბაზარი იწევს, ან ეს კონკრეტული აქციის ფასი იწევს მაღლა, მაშინ თითეული ინვესტორი არის იმდენად დარწმუნებული, რომ ეს არის მის საუკეთესო შესაძლებლობა იყო და სწორი გადაწყვეტილება მის მიერ, რომ ვერც კი წარმოუდგენია, რა შეიძლება მოხდეს, რომ ეს კომპანია, ამ კომპანიის ეს დინამიკა, მზარდი დინამიკა შეიცვალოს და შებრუნდეს და დაბლა დაიციოს. ხო, ამ მომენტში პირიქით, რაც უფრო იწევს, უფრო და უფრო მადა ესდება, რომ მეტი აქცია და ყიდულობენ, რაც ახლა თვითონ რომ წარმოიდგინეთ, ხედავენ, რომ ეს ადამიანი იგებს სხვა ადამიანებიც, ბაზავენ, განსაკუთრებით თუ არის ესეთი ცნობილი და ტელევიზიით თუ გამოდის და საუბრობს, რომ თვითონ ყიდულობს ამ აქციებს, მიუხედავად იმის, რა დონეზე წარმოიდგინეთ, იყოს არსებობენ ინვესტორები, როდესაც იტყვის, მაგალითად, მე კონკრეტულ აქციას ყიდულობ, ბაძავენ, ანუ მიმბაძველებია 99% ბაზარზე და ბაძავენ და ყიდულობენ იმას, რადგან იმას აკნაყენ. მაგრამ ამ მომენტში, როდესაც აქციის ფასი, რატომ? იმიტომ რომ როდესაც აქციის ფასი იწევს, ყველა დარწმუნებულია, რომ ეს რა უნდა მოხდეს, ის რომ შეიცვალოს და ეს მუდმივად გაგრძელდება. როდესაც აქციის ფასი მოდის დაბლა, ან კრიზისია, ან დიდი კორექცია არის, ან ჩვეულებრივი კორექცია, მაგ შემთხვევაში ინვესტორებს ძალიან უჭირთ არ ყოფნით ნებისყოფა, ანუ ფსიქოლოგიური მომენტია, ძალიან დიდი, ემოციების კონტროლია ურთულესი და ფიქრობენ, რომ რა შეიძლება მოხდეს, ანუ იმაზე, უბრალოდ იმაზე არ ფიქრობენ, რომ რა შეიძლება დადებითი მოხდეს, რომ შებრუნდეს ეს აქცია და მაღლა წავიდეს. უმეტესობას ფიქრობს იმ მომენტში, რომ ყველაფერი დასრულდა, ამ კომპანიას არანაირი შანსი არ აქვს, რომ მომავალში აიციოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. თუ ინვესტორი შეძლებს ემოციების კონტროლს, რომ კონკრეტულ ფასზე უნდა იყიდოს და კონკრეტულ ფასზე, არ ვიცი, შეინარჩუნოს, ან შესაძლოა გაყიდოს კიდევაც და შეუძლია ამ ემოციის ყველაზე მაგრად კონტროლი, ის იქნება მეტად წარმატებული, ვიდრე ის ადამიანი, ვისაც შეუძლია რაღაც სტატისტიკურად და, რა ვიცი, მთელი ინტენსიობით ანალიზი გააკეთოს კონკრეტულ აქციაზე და იყიდოს და ეს თუ არ აქვს ემოციების კონტროლი ინვესტორს, ფიზიკურად ძალიან წარმატებული, აი, შეუძლებელია, რომ ძალიან წარმატებული იყოს.